Mirë pasoj, mirë kam rëmire, sa në qëni ka e servistumani Nanuka Gjorgjolian. Միտը թավիդանը գիտխարով առաջվեուլ է բրիվատ գամոյի խուրեմ, խոար ես էտ գամոյի խոար դավագույանի ամիստք մայի միտով թավիդանը ունեմ էտ կամագրան մանամը Սալիան դիտի մատլովա, Սալիան դիտի մատլովա Ես է գիմ թելի, էրի, բերի, խոելա, լապարակով շես Գաղթոմազը Հո, ծոնաշի կլեմազը, ռաղթեմ ռա մետոդեմի, ռա մետոդեմի Ես էգ ես խոար իսրաղացնա իրատ կադացխոտ իլեմա, ռոմ ծխովրը պիսը ուղա դուարիտքա, տկբիլզ է, նամ ծխոր զողանում ես մեսուս ընկյան իշուսուս սայրթո դուարիտքա, խանդախան շապից լարջ ամամագրամ դիրտա դուարիտքա, արուսում կասաղթում ծամալց, սխոր ես գադացեմա սավուկ ատեսորում գամուվի խենո, ամիստույսի Մեոր արիս իսրոմ արենայրիք ուչիս օպերացը դա բարիատրի արգամիք էթեպիա, պաստիկ ուրի կիրուրգիա կավիք էթե, դա բիկոյբևի իմա զեգացիլ է բիտու պրոնակ, լեպս անու ռապուն թուշասրոմ վջամտի դա ոծխինքաոս, Ինստագրամց է գամում ծերեբի, ինգեիջմենտի 8 միլիոնիտ. Մարդ 8 միլիոնիտ բոյի մատա։ Կեի, թորմետի միլիոնի ինգեիջմենտ, իմ կոնդա բոլո էրդվեշի։ Դա պրոցենտ ուրատ կալի կացիր ամդենի է։ Կալի 82 պրոցենտի։ 82 պրոցենտի կալ։ Դա խոմ իցիրով չու են կալեպի ուպրո ակտի ուրեմի վարդ, ուպրո ազրիան է բիվարդ, ուպրո միզնոբրիվի այուդիտորի ավարդ, դա ուպրո սորատ վիցիտ գամուխ են է բաց, թո այստնմ է թոլ խորոված, դա ասեշ եմ դեք, շեսապամիսատ Համեպս ինվլուենսերի գաղթեպի մեր է։ Ես է կրեմազ է ունավտքա ուարիրով պինասեմի մոմ է մատը, սանութք է ինդա տարիստքը։ Ասե գամոդիս։ Մարդիվա տարիս ես խոլապտերիքի։ Իթիր ակտուալոր թե մեպսաց միտար, ամդին մեշև է խոշի ենք անձ անմա ինտերես Ալբա թույթոն կոցեպսաց աղիզի են եպտի միտորով ադամիան սող խետավ են ուրախ, այս է դգոմար է ուբաշի է դա իրեք ացի գամուվ ադա իտխույսրով, աղաց է կուչիս օպերացիիս իսմնախ է թոր, Մաշին դելի նացյոնալուրի մոզրովիս ոպոնենտաբիստոտքի ռոմլ էպից ծխևլի դնեն նացյոնալուրի մոզրովիս, անու ամտիպիս ոպոնենտաբիղ են, անու առախսեն դեպատ, արդի որի գուարի դա ուսախլովիս Հումրով ատքարա։ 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 Հումրով ատ
დედამისის სახლში იყო გადასული და შესაბამისად ვისაც დაინახავდა ქუჩაში არ გაქვს ტექნოლოგიური ნარხი ბაზარი არ არის წავიდეთ და დღეს 4-ჯერ 5-ჯერ დადიოდა. ხშირად დადიოდა ზოგადად რეგიონებში ხო მიშა და ყველა თითოეულ ადამიანს ეუბნებოდა ხოლმე რეგიონებში? რეგიონებში დადიოდა არა. აი სვანეთი მესტია სვანეთი, ეს არა ქვია ბაჭარა მესტია აჭარა, ანუ 4-ჯერ ერთი და იგივე ადგილას ჩასვლა. ანუ ხო სიგიჟე ტემპი რა, რაც ამათ არ ქონიათ მთელი 9 წელი ერთად. მიშას კონდა ეს რაღაცა 9 დღეში რა. ჩემო მეგობარმა მითხა არ ცხოვრობ საქართველოში და ეხა შორიდან რო გაკვირდებით საქართველოს ანუ როგორი ამბავია იცი აი მიშა ამ ქართველებსო მიატრევდაო რა ანუ არ ეკითხებოდა არავის გინდა ძმაო ევროპაში არ გინდაო რა ამ ტიპებსო შუფუწინსკის მოსმენა უნდათო რა ანუ თაობას გულისხმობდა რა და ეს თაობაო ეხა ეს ბიზნეს მრევლია მე სამაგერტო ხერეს ამაგერად ჩვენ აქ თაობა ყავს ისეთი რომ მაგ შუფუწინსკის საი სახეს ახევე არც იცია ვინ არის ზუსტად მაგრამ ნუ მაგრამ ნუ ეხა ეს აქტუალური თემატიკა რო შევეხოთ ნუ ზოგადად ეხლა უკვე აგრესიული ბაზი არიან გადასული ხა მაგალითად დადიან და ჩაოლებთ ქვეფს ესრიან ოპოზიციო ლიდერებს ხო აი ჩემთვის მე მაგაზე მეტად და ის მერაბ მეტრეველის სტატუსიც კი ვნახე დღეს მერაბი ხო ზოგადად აღშფოთებას ერიდება ხოლმე და დღეს თვით მერაბი აღშფოთდა იმიტომ რომ აი სუსის თანამშრომელი რო ამოვარდა მიშამშულდაძის საქმეში რომელიც პირდაპირ ჩარეულია ხო აი რავი მე ეგეთი დაკვეთილი ცემა სუსიდან ეხა ჩემთვის ყველაზე მეტად ხელშესახები მაინც ბოლო ამბებიდან ეგ იყო რა მიშამშულდაძის თემა პირდაპირ ეს ტიპებს გაუვარდათ რა ეს სუსის თანამშრომელი კი არა ეს ჯერ იდიოტურად იდგნენ ორიატი ადამიანი იქ და ყველაფერში უნიჭოები არის ტერორიზმში გეგმავენ რაღაცას და ბანდიტობაში ყველაფერში გახსოვს ის რა დაამზადეს ხო დიომის არა ხო ადრე ხაკიმ ფაშა საიდან წამოვიდა აი ყველაფერში უნიჭოები არის მე მგონი შენ პირველი ადამიანი ხარ ნანუკა ვინც იცნობდა მე მგონი არა ვიცი ვიზეც მეტყვი ხა ვიზე ირაკლი ღარიბაშვილი ხო მე მგონი არა მე ვარ პირველი ადამიანი ვინც იცნობდა ირაკლი ღარიბაშვილს პირველი ხარ საქართველოში ვიცი საქართველოში პირველი რომელიც არა მარტო იცნობდა არამედ არ ვიცი ჩვენ მაშინ საიდან იცნობდი საიდან მე მეც გავიცანი ერთხელ ხო შენ გაიცანი ჩემთან რიყავ გადაცემაში ანაკლიაში კი შენს გადაცემაში რო ვიყავ მაშინ იდგა კოლგით ხადაო არ მახსოვს ახლა მე როგორ არა ბერას კოლგით მაშინ დაყვებოდა მახსოვს კი ზისან ბავში ანუ ზერო არ ვაი მე მაიას ტექნაძე მისა დაგეგმა რომ ალოდინე 4 საათი თუ 5 საათი ჩვენ ძალიან მოგვერიდა მართლა ხა ნებისმიერ სტუმარი ამ შომაქვი გინდა ხო 5 საათი რომ ალოდინებ ატეხავს რა ხო
და ირაკლი ძალიან ისეთი იყო მადლობა მაია სტეფნაძე მიცნა სხვათა შორის შემდეგ სხვათა შორის კარგი პროდიუსერი იყო ხო ვერას ნაწილში რა რაღაცა ისეთი აი სხვა პროდიუსერებს ჯობდა რა ისეთი და არამარტო პროდიუსერი ვერას სოციმედიის უზრუნო ყოფასაცა გაკეთებდა მეტყვი საიდან უნდა ჩაგვერთვა მაშინ ფეისბუქი რაღაცები მაშინ იმედში მუშავდი ანუ რა დროა წარმოიდგინა მაშინ ეს აქტუალური არ იყო ფეისბუქს არ თარიცოდნენ რა და მისთვის ძამნიშოვანი იყო ვერას ფეისბუქის გაპიარება და ეხა რო ხვდები რა თემებში იყო ჩართული ანუ ساغو را مگر میخوای را سایت دایت خودم ساد میکنم من دارم دوباره برس فیسبوک از اینگیج میاد خخ نه آنو میرم دارم دوباره از آچم اینگیج میاد چه کدی میتونه ساده چه کدی یه گذاشت سری میخواد سواله بیت دکتر لبیت برای صدات وارد میکنه ویکاوی ماشین ما رو گویی تانی رو ما یه است اپنده میتونه ما یه است اپنده اش خوکنده ما یه است اپنده من دچار تغییره کاش خویش تو اینجا گیبور خواست آسیا تجارت کارگی پروژینگی از خودش آوریس და მაია სტეფნაძე ურეკავდა ამირაკლის 100ჯერ 100000ჯერ და ყველა დეტალი შეთანხმებაზე ვერას ადიდგება რა შეკითხოს დაუსვამთ რა ასე შემდეგ ისე შემდეგ ხოთ შორის მე ამ თანამშრომლობის ძალიან კმაყოფილი ვარ მიუხედავად ჩვენი განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრებებისა და ვერას ნაწილში და ისა რა ქვია ფინახი და შელის გინება დაიდო წამოხტა მაია ვერას პროდიუსერია იცინა ირაკლი ღარიბაშვილის ხმა ისო ვერას პროდიუსერი არ არის მაია სტეფნაძე ჩვენ უთხარით რომელი ვერას პროდიუსერი გოგო აი ის ანაკლიაში იყო ხო გახსოვთ აი ვერას პროდიუსერი. შენი პოსტი ნახე რომ ანუ ძალიან ანუ ეს ქართული ესენების წევრები ხო ღიზიანდებიან რუსებს ნუგვეძახით. თორემ ცხვირ პირს მიგინგრებთ ხო? ვერ დაგვებ ეკავდი ჩემ დაგვემუქრა. და ჩვენ შეგვეშინა და რუსებს აღარ დავუძახებთ. ძალიან შემეშინდა. პირველი პოსტი ეგრევე შენ ხიერო რუსებო თუ რაღაცა გეტყვი. არა ბექამ მიწარა ისა და ჩაიწუცხა ბექამ რომ აი დაგვიძახებ და ცხვირ პირს გაგინგრებთ. და ხო გადაწყ მაინტერესებს ცხვირფერს როგორ გამინგრევს რა აი ხო არა ხო არის ეხა უნდა ანახო რა რაღაცა ეხა ტყუილა ნუ იწელები რა აი უნდა ანახო რა ტყუილა ნუ იწელები უნდა პირდაპირ აჯახი რუსებს მე რა ჩაიწუცხა და თქვა რა ჩვენ გოგოებზე ხელს არ წევ ძმაო ეგა ნუ ეგენი ხა იქეთ არიან ხუჩურსაწვებია კი რა უნდა კითხო ეხლა ნუ შენ რას გადაცემებს უყურ ძირთად დადიხარ რეგიონებში რა და ნუ აი მოძრაობ და ნუ რაღაცა აღფრთოვანება გამოხატე ამ ოჯახურ სასტუმროებში ხო აი ზოგადად აი რეგიონში ხო ხო დაიწყო უკვე სახლებში სასტუმროებში გაკეთება ხო ანუ სადღაც რომელიღაც სოფელში რომელიც აი არც გაგიგია და შვეიცარიიდან და ჩინეთიდან ჩატყავს ტურისტი ეხა რავი ამაზე დიდი დაულადი ქვეყანას რა უნდა შეუკნა ანუ ამათ არ გაუკეთებთ მაგით მაგის 5% წარმოიდგინე რომ რავი ვინ გინახავთ ისეთი თუ არ ჩავთვლი ჩოუ ბიზნესის სამშოვენ წარმოდგენებს რომლებიც ჩამოდიან სხვათა შორის ისთვისაც ინახე ხელისუფლებას აკრიტიკებდნენ ჩვენ არ გვეკონცერტებაო ეხა იგივე ხაზი არიან და 10ჯერ მეტი უჯდებათ მაგრამ ნუ კაი მე მაინც პოლიტიკისკენ გამირბის ხოლმე ტვინი და შესაბამისად ეხა ეს არის რა ჩადიხარ სოფელში წარმოიდგინე ხვდება იმ დღეს დავრჩი აბაშა შიკალთან მოყარა აბაშელი მეზობლები ბიჭორავეთ ჩამოჯექით იქ ვინმე გათხოვდა რა შობა იქ ვიღაცა ჩემ მეგობრებს ვეუბნები რომ თქვენ წარმოიდგინეთ აი მაგ დროს უყურებდით კობახიძის პრეს კონფერენციას თქო და მე ვიჯექი ჭაი ვჭამდი კაი ვსვავდი გემრიელ საჭმელებს მეფერებოდნენ მკოცნიდან მე ვეფერებოდი ანუ მე 64-ში ვცხოვრობ ხახნა ჩემსკენ ყველაფერი კარგათაა რა. დავდივარ ამ რეგიონში, თან რეგიონი ხო სიყვარულს ესე ხელგაშლილად გაწევს რა. თბილისს არც ალია, ყველა გადარბენაზეა, ყველას მუშაობ, ყველა მუშაობს და იქ ბევრი დრო აქვს რა. ხო. ეს შესაბამისად ვიტენები და იქ გვერდზე ჩინელი ჩაგივლის, მე იაპონელი შენზე გვერდ გახედავ და ეკითხები რომ თაგოს როგორ მოაგენი ძმაო იაპონიაში სადიპოლე თაგო. და ის შოკირებული იყო კონცენტთან ჯდები არიცი იქ აი რა ვიცი, ყველა უკრაინელი, იაპონელი, ჩინელი შენ რაღაცებზე, სიგიჟებზე ლაპარაკობთ და აი მართლა რა ჩემთვის 64 ეგეთია რა. ჩვენ თბილისში შევცხერით ეხლა. თქვენ კიდე აქ იხუთებით და გამონაბოლქვი გაწუხებთ და საჭმელს არ ჭამთ ჯანსაღს და უყურებთ კობახიძეებს და რავი ძმაო, ნერვები არ გექნებათ. ჩვენ უფრო აი თბილისში უფრო ჩაკეტილია ხალხი, მაგალითად ბავშვიც კი არ გამოდის გულზე. არა, საბამ წერს იმ დღეს 4-ს ათხარ, შულო მე 4-ი. ტელეფონი მომწერა რაღაც ამაზე რას ფიქსოთ ხარ თქო ოთახშიო, გულზე ოთახიდან. ანუ ხო ეს ხო გაჯეტების ქვეყა 21 საუკუნეში ხო როგორ წავა ამისი კეთა თბილისშიც რო ცხოვრობ და შენი მეგობარი წერს ან მესიჯები და всё გონია რომ ნახე რა და იმასაც გონია რომ ნახა და იქ არ არსებობს ეს გიზის ჯიგარი გეხება ხელს კიდებს ლოყაზე კოცნის და
آنو صد خالی خاره، ایکر چه دیگر صد خالی خاره. ساعت صبح سکرتولش نخولب، ای چه می سکرتولش ساعت صبح باره. اون خانه ای را، خانه ای صخره با دایت که ریالو خو، آنو از از اوپر ریالو اوپر کابد نیه لپسی. آره خب، اگر تازه ری تو راه تازه ری کارتولی ات نبگاده چه بدوش زان صورت ما یکس خود صوتی اگاوش تبی اکتیا زه خب. فات اگر تازه ریش تو نب. آنو می تونه. خب این سه تازه ریالو. گاوی داده. داغاره. اگر آره. متریاله باشه گزیلی. خودت امشب چه میذاری واقعا چی؟ کای کای نانو اخه شنی ساکن مکود از گذاشته میبخواری ایسه اوت هشیرت کرد. کی کی آقای دیگه نکته؟ میبونی ساموزاتی هتاس چیا گرو؟ کی کی تا تولید اکنیکولا دگس کتابلی است رو تست ادیاره گاک مگر ما آقای دیگه نکته خواهد. خودم ایتی رام اینترنت است. اخه تا تولی اثر چه بیه خواهی خ؟ تا بیم اگر تا تالیم بیوری سیت قزاری میشم تو بیو بیوری مسیجی ممدیس دخمه بیس خو ممدیس مگر این دیار تولی اخلاق اکه دگامو چیو بیگات نه نه ویش نام دیلیا راغتا خوخته بیده شن توی سخت زان آو زان زان خواری مگه ایت ارمو ایدگینه رو ایرچه وینگا دارچس راستی گیجی خواه مارا خواری ارمات خواره بیسای ایرو گرارا چون اولی توه پیچ سوختی دیت کی راست نه سعی تو اسمی خودت رو می‌تادنیس برنامه شیگانی. ایست ویدئو بسکیگزامنیار. آن ایست ویدئو بسکیگزامنیار. اگر این دو کارگر خشیره تر آورد چون می‌تونه جان مرتلو با جان مرتلو بازه. مگر می‌چون گوکرای کیرا سوگزامن چالزالو دو بیسم سخرب کالپس. بیگات سعی سوختید کیرا سه سرعت هر چند است. تلویزیونش جان بهوری گتیش انت خواب وقتا. ای رو گیگزامنیس رو باوشیا آرچ آمیا سامیت رسات چون درگیر است. ایست دامه جرب ویدئو سویدوشی می‌مارت واق. سعی نکت غبولی اکی مسرار سعیم ام خالگاز رو دست راده نه رم اگه چند دکیستی شم مشاور بولی ام باور خوای رقت اسکم بیاد خو سیتون ویدیو کالی دغیره که به اونه بیت تو گونه برای ویدیو کالی ارم که گتی تلپونی چون موالت ماشین میسام مرتی مکتزرت خواشم تو خواشی اگر وخماره بیت خو نکته بیرون آنو پیزیک اورا دونا و نخوره ایست سریالو بار است کوتزرت دهخا گذاشت چنین شم تو خواشی من چه در بیت مرتی ویا میتونم رم سهیت سه خودانو نشنالوانیم میست ای خامگلدت کوتاهی شوم زیم سیاواری مختای باوشی ترکه چی قریانی موبیلیت گذا سقانی خای کارچوانی ترگاک را ایدا پرندا گاک تو قلا پری را سعی ترسواد زان مگر سعی با ترطولیا اگه تی گذا سمت گاک ته باهم تو رو زانی میتونه یک بیوریک ترس میره ایشو کم قابلو آپی کربسرم اوسام مرتضو میکتیس رو آرچیه دا اسک ارگاتت رات کویلاتت چانس سیاراری راست رسیاشن توی استرایم دارم خوب کم قابلو خوب ویگات سمت سوار سعی بنه بیدا زان دیدی رسیار کی باتون کی مرتضو زام دیمیه میتونه مران را خواستم سرام دی ایرام دی گاک داتولی لیست تان خار رام دی نت خار تو گاک اولی میلیون سامسیت تسیقه ای اوکراینیس میره را خالق مروشی اگرو با خالق مروشی اگرو هم کوکانش خخ نه خوتیلاری رو آره اگه آپتی اکشی رو کتاب داره گونه برو آتیلاری انگاریش میده وسی میترش نخواه خام توشی گا کام مکم دبا تا اون دچا گیریت خو این میتره من خویت چیز روست ادرو گذاش گذام چنی امیسی آتیلاری را ده خا تا تنگاراری گذاش سمر و ملیت سرت پلیتیکور چگو ساره کوتنش مم چه میشه قراره لیستاریا چون اسمیر گذاش چنی لی رام دنیمی آدمیانی چه مسر چه نبزق ولا وانشی رو اپوزیسیاشی آنو کارتولیت نبیش خمار می‌تونست کنه، مات که چه می‌آپوند این سیم زن بخوام بذم مشاوب نگات صم. ترابت اره نه نخوار دیگه بوده جواره خاطر چه می‌دم خرچین چه نیخوار بگم که می‌چنی. آره می‌شاره. اینو می‌خواد دعی خبر داشته خمار می‌تونه خلاصی کنه. تنها تا اوپرمت اد مکتون سگم باوری داریم. تو رو کاتی شونی توی سرگیک ایت خواشن وین خر بولی تو کلا دارچه ایت خبی آرز درست را. پیدی کیت ماشی ایت خبی آخوری رو گیخبار. ترسونه بولی و. پیدی کیت. پس ممیت. خورا. پرایسیاس داره پیناسه برای این کات ما خودی کاتیو نمایی کنن سرچین داره دو کارتون لطفا میسازه خب آنو اخو سازی گروبه خو نانو که اسیگ میده اخر مسی مطلوب کدایی خب ایریکیت کار مطلوب چپ تام مخودی مطلوب چه میسوزد چپ توش آنو ارتباطی که از اخلو چپ توش داده یه مودی سلبیا خو سلبیا مودی سه سه حالا پرس خزنوب شنگه داد تنات گوما ساز گرچید گوما ساز سه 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 وانی خو توی سخن چه میمیدی خو توی کنده ایده باقی دوست بالوس که میده ارتباطی شاری نمری شمکت باز توی کریت تنخوا آره پرزنتان خواهان. این چی داری؟ اگر سعی کنی بابو پیکت رو. ایم دیگه ایراکی غریب شوی لرچه مکاتا کرگورت چه می‌کنی؟ آره غریب. غریب شوی لرچه مکاس مگر. ای مگر تا تستی لرگات از آلبوم بابو پیکت. سومی داده ای سرم سپتیال روی نمری می‌تونی کنودا. شنی. سومی داده چه می‌نمری؟ سومی داده چه می‌نمری؟ کوی گاز سروش تابیوری دنگ تاودیت را خبر لس لرگات سپس آشارجت میارم آشارجت. خواه همه سه موسساره. از آلبوم ایدگینر رو چنین درس گایی بوده
ეგრევე დაიძინე ის. ცოტა ხანი გეგვიძოს მაცადეთ და მერე დაიძინე. გაიგვიძე და კოცი ხარ და დავალება გაქვს მოსული და გააკეთო კოცებზე გადაცემა და ნუ მონოლოგი მაგ ბიძინა ივანიშვილზე. ანუ დავალება მოქცეს რომ ბიძინა ივანიშვილზე უნდა გააკეთო მონოლოგი, შენ გადაცემა იწყება ნანუკა შოუ და პირველი აი ეს დიდი ტექსტი უნდა წაიკითხო რა. ხო, საინტერესოა. კი, ძანუ ერთი რა ქოლმოქმეც და მეცენაც ვიტყვი. ხო. ტექსტი იქნება სუფლიორზე, მე გადავწყვეტ შენ რა სიტყვი. შეგიძლია? დავდგე და წავიკითხე. ძალიან ისე, როგორც ისეთი უნდა იყოს ძალიან აი. ხატოვანი? ხატოვანი, ხო. ჩემ სტილში თუ რაღაცა უფრო ისეთი. აი, როგორც ბატონ ბიძინას მოხდებოდა. ხო, ხო, აი რაღაცა ძალიან ისეთი. სადო დავიდგე? მოგესალმებით, დღევანდელი გადაცემა მინდა მივუძღვნა ერთ შესანიშნავ რიგით. რიგით ადამიანს, რომელმაც საკუთარი ფული მიუძღვნა ოჯახს გულიკი საქართველოს. ძალიან რთულია მისი ქველმოქმედებით ახსავსე ცხოვრების ამ ერთ პატარა გადაცემაში მოქცევა. ამიტომ ჩვენი გუნდის გადაწყვეტილებით ვიწყებთ გადაცემათა ციკლს. ბიძინას 50 ქველმოქმედება, რომელიც უნდა იცოდეს სანამ ცოცხალი. და მაინც, რით დავიმსახურეთ ამ ხალა საჩუქარი ერმა? ბიძინა უხსნელი მოვლენაა. ამიტომაც მასზე ლეგენდები დადის. ერთი ლეგენდის მიხედვით, ღმერთი რომ ოლიგარქებს არიგებდა, ღმერთი ოლიგარქებს, ქართველები ქეიფობდნენ. დრო გამოეპარათ და დააგვიანეს. თქვენ ვინ ხართო? ჩვენ ქართველებიო. რატომ დააგვიანეთო? რატომ დაქეიფობდით და დრო გამოგვეპარაო? კარგიო, ღმერთმა უთხრა, მე ერთი ოლიგარქი მყავდა ჩემთვის გადანახული და იმას მოგცემთო, ანუ ღმერთის ექსკლუზიური ოლიგარქი. იმას მოგცემთო. სწორედ ასეთ ოლიგარქს იმსახურებ თქვენო და გვაჩუქა ბიძინა. აი ასე მოხდა ეს ღვთისმიერი კაცი ჩვენთან საქართველოში. მას არ უყვარს ფუფუნებაში ცხოვრება. ამიტომ ის ცხოვრობს მხოლოდ რამდენიმე პინგვინის, ფარშევანგების და სხვა ნაკლებად გლამურული ფრინველების გარემოში, რომლის შეძენაც დღეს ნებისმიერ რიგით ქართველს შეუძლია. ბიძინა ივანიშვილი სიღარიბეში გაიზარდა. მას ეს პერიოდი ძალიან ცუდად ახსენდება, ამიტომაც ცდილობს მთელ საქართველოს თავისი ბავშვობა და სიღარიბე გამოატაროს. რომ ხალხს ფული შოვნის მოტივაცია გაუჩინოს. ივანიშვილმა მოახერხა ქართველების სულიერი გამოფხიზლება. თუ მანამდე ქართველი მოდუნებული და მიძინებული ყავდა მავას, ქართველმა გაიღვიძა, პირი დაიბანა, ჩაიცვა ეს მაგდანიკაშვილის სტილში. ხო. ბილეთები იყიდა და ქვეყნიდან წავიდა. დიახ, მან მთელი საქართველო სამოგზაუროდ გაუშვა. სხვა ვინ იზამდა ამას თუ არა ხალხის სიყვარულით გაჟღენთილი მამა, ერის მამა. მე მინდა სახელმწიფოს გადავუხადო მადლობა იმისთვის, რომ მას აბასთუმაში ტერიტორიები გადასცა. ქველმოქმედებით გადაღლილი და სიკეთცავსი ადამიანი ჩვენგან უბრალო მოკვდავებისგან განსხვავებით ნამდვილად იმსახურებს სუფთა ჰაერზე ცხოვრებას. თუმცა ტერს არ ზინავს. ბოროტი ძალები ევროპიდან ცდილობენ ამ უნაკლო ღვთისგან ნაჩუქარი ადამიანის ცხოვრება თავდაყირა დააყენონ, მაგრამ ერთი უნდა იცოდნენ, რომ ჩვენ ქართველი ხალხი გამოვალთ ქუჩაში, ხელი ხელს ჩავკიდებთ ამ გარყვნილ ევროპას შევძახებთ. ლიბერასტებო, ბიძინას დალაგებულ ცხოვრებას არ აგარევინებთ. ის არის ადამიანობის, უბრალოების, ქველმოქმედების ეტალონი. მას ვერ ხედა, მაგრამ გძნობ. გძნობ, რომ აქვია. ივანიშვილი ხალხის მსახურების უკანასკნელი სიმბოლოა. სიმბოლოს კი არ სჭირდება არანაირი ლეგიტიმაცია. ის არის ზნეობრივი სუვერენი. მისი ხელმწიფეა. ის ხელმწიფეა. მე მწამს, რომ ბიძინა ივანიშვილი ყველგან არის. ბიძინა ყოველთვის ხედავს და ბიძინას სულ ახსოვართ. Он помнит нашу гадацему. Браво! Иди, мама, мама, ну-ка, жёлтый, я не хочу, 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 я не хочу